პირველ რიგში ცალსახად მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა და ის, რაზეც ისაუბრობს, არის ტყუილი. რაც შეეხება ძირგამოთხრელ საქმიანობას, იმ პრობლემაზე, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ და რაც არის დაკავშირებული იმასთან, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს განუსაზღვრელი შესაძლებლობები იმისთვის, რომ მოუსმინოს 21,000 ადამიანს და რომელსაც იგი წარმატებულად იყენებს, ამის შესახებ საუბრობს არა მარტო სამოქალაქო სექტორი, ამაზე საუბრობს ასევე ბატონი ჰამერბერგი, ამაზე არის საუბარი სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, შესაბამისად ალბათ ეს ორგანიზაციებიც და ეს ადამიანებიც არიან ძირგამომთხრელი და დაკავებულები არიან ძირგამომთხრელი.